მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. როგორ იქნება თქვენი სასიყვარულო ამბები? შეკითხვებს დავსვავ. ძალიან ისე სპონტანურად რა შეკითხვებიც მომივა, რომელი შეკითხვებიც აქტუალურია ძირითადად. თქვენ რო გჭირდებათ აი ესეთი შეკითხვები. ვნახოთ. დაროს უხდება სანთელი და სანთელიც ავანთოთ. როგორ ხედავს ტარო თქვენ სასიყვარულო ამბებს? თქვენ სასიყვარულო სიტუაციას როგორ ხედავს? თქვენთვის გაიშლება ტარო წითელი და შავი ბრილიანტები და ჯეინ ოსტინის ტარო. ესეთი ლამაზი. ორით დავიწყოთ ჯეინ ოსტინის ტაროთი. დაჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, ვსაუბრობთ თემაზე. თქვენი სასიყვარულო სიტუაციები როგორ ხედავს ეხლა ამ ეტაპზე თქვენ სასიყვარულო სიტუაციას? რა სიტუაციაში იმყოფებით? ნახოთ. რა სიტუაციაში იმყოფებით? აბა ნახოთ, როგორ ხედავს თქვენ სიტუაციას. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, იყურეთ, მისმინეთ. ეკრანზე ხედავთ ლაბრადორიტის ქვისგან გამოთლილ ინდა იანის ენერგიების გამოსახულებას, ქალური და მამაკაცური ენერგიები, რომლებიც გვმართავენ. თვითონ ეს ქვა ლაბრადორიტი არის დამცავი ქვა, იცავს პიროვნებას, ოჯახს, სახლს, საქმიანობას. ძალიან სერიოზულად დამცავი ქვა არის. ეხლა ამ წუთში მე ეს ქვა მიცავს იმ ვთქვათ უარყოფითი ენერგიებისაგან, რაც შეიძლება წამოვიდეს ჩემკენ. ჩემი არხი გამოწერილი აქვს უკვე 7000 ადამიანს და ამ 7000 ადამიანიდან ვინც ის ალბათ რამდენი არის არაკეთილმოსურნე, ხო, ჩემს მიმართ. აი სწორედ ეს ქვა მიცავს აი ამ ადამიანების ენერგეტიკისგან, მათი თავდასხმისგან. ესე მუშაობს ეს ქვა ლაბრადორიტი. კი ბატონო, როგორ ხედავს თქვენ სიტუაციას, აი ეხლა თქვენ სასიყვარულო სიტუაციას? გაშლა არის საჯარო და არა პერსონალური, რა თქმა უნდა, ეს არის საჯარო გაშლა. ნახოთ აბა როგორ ხედავს. ეს არის ახალი გაცნობა, ახალი ურთიერთგაცნობა. ერთმანეთით ხართ, აი აღფრთოვანებულები ძალიან მოგწონთ ერთმანეთი. აი ამ არკანის მიხედვით ვერ გავთვლი ახლა რამდენად გრძელვადიანია ეს ურთიერთობა. უბრალოდ აქ ჩანს პირველი ძალიან კარგი შთაბეჭდილება, რომ ფიქრობთ ერთმანეთზე, აღფრთოვანებული ხართ ერთმანეთზე და რომ გინდათ აი როდის მოხდება კიდევ თქვენი შეხვედრა. აი რაღაცა ისე. ნახოთ აბა ამ პიროვნების ფიქრები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების ფიქრები ამ ეტაპზე, აი ამ რაღაც ახალი გაცნობის ფონზე, ეს ადამიანი მზად არის, რომ თქვენთან ერთად განაგრძოს ცხოვრება სიცოცხლის ბოლომდე, დაოჯახება და ასე შემდეგ. მას ტვინში უტრიალებს აი ეს აზრები. თქვენი გრძნობები მის მიმართ ნახოთ. თქვენი გრძნობები. მოდით ნუავჩქარდებით წინასწარ რაღაცა მოვლენებს, ნუ გადავახტებით თავს თავზე და ეს რა ქვია, აქ ჩანს რაღაც ცოტა ემოციური ფონი რაღაცასთან დაკავშირებით.
საცეყვარულო გზა ჩანს, საცეყვარულო გზასთან დაკავშირებით მე არ ვიცი რა მოხდება აქ ამ გზაზე. ეს იქნება საცეყვარულო შეხვედრა, იქნება ადგილი კოცნას, ოფერებას, აგრეთვე ეს არის დღის გზაზე, სადღაც არ ვიცი შეიძლება ქალაქ გარეთ მოხდეს გასეირნება. და აი ამ გასეირნებასთან დაკავშირებით იყავით ცოტა ფრთხილად. რაღაც ისეთი არ მოხდეს, რაც თქვენთვის მიუღებელია. ყოველ შემთხვევაში შეხვედრის აი ამ გაცნობის ამ ეტაპზე. თორე მე არ ვიცი როგორ იქნება. აბა ვნახოთ, მოვიშველიოთ ერთი რა ხდება აი ამ გასეირნების დროს. შეიძლება ეს უკვე მოხდა. შეიძლება უკვე მოხდა. რაღაც აი ძალიან ახლო წარსულში. აბა ვნახოთ ჯეინ ოსტინს რა ინფორმაცია აქვს ამ გასეირნებასთან დაკავშირებით. რა შეიძლება მომხდარიყო? აბა ვნახოთ. 10-იანის გულები. 10-იანის გულები. თითქოს გასეირნება ძალიან კარგად ჩანს. მეორე დამოვიდა 10-იანის გულები თქვენთან მიმართებაში. ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. კარგით, მაშინ. ესე იგი, ზოგადად როგორ ხედავს ამ თქვენს ურთიერთობას, თქვენს ახლად გაცნობილ ურთიერთობას? ორი ინტელექტუალური ადამიანის გაცნობა თქვენ ორნი, აი ჩანხართ აქ. ეს არის ძალიან ისეთი, როგორ იცით, რომ აკვირდებით ერთმანეთის გრძნობებს და ამავე დროს უფრთხილდებით ერთმანეთის გრძნობებს. მაგრამ იცით რა, ცოტა ღელვის მომტანია, ცოტა გაღელვეთ ეს ურთიერთობა რაღაცის, რაღაცის გამო. იცით, თითქოს მოსვენება დაკარგეთ, მოსვენება დაგეკარგათ აი ამ გაცნობის მერე. ნერვიულობთ, მოგით აი ასე ვთქვათ, ნერვიულობთ. ნახოთ შემდეგ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობის გაგრძელებას ჯეინ ოსტინი? აი თქვენ ჩანხართ, ეს არის ქალბატონი, რომელიც არის ან ქორწინებაში ნამყოფი, ან განქორწინებული, ყოველ შემთხვევაში ეხლა თავისუფალი. შემდეგ ნახოთ აბა, ასე იგი, თქვენი გრძნობები მაინტერესებს, თქვენი გრძნობები. რატომ განიცდით თქვენ ამ ურთიერთობას? მე არ მესმის, უკვე მეორე თამოვიდა ესეთი არკანი. თქვენი განცდები, რაღაც თითქოს არიცით როგორ მოიქცეთ, ანდა ნაბიჯის გადადგმა გიჭირთ, რაღაცა ვერ გადაგიწყვეტიათ ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. პიროვნება თქვენთან მიმართებაში როგორ არის განწყობილი? აბა ვნახოთ პიროვნება თქვენს მიმართ. ნახეთ როგორ არის განწყობილი პიროვნება თქვენს მიმართ. გადასარევად, რა გინდათ მე ვერ გავიგე ამ პიროვნებისგან სხვა. ეს პიროვნება ჩანს ძალიან კარგად, ძალიან კარგად. 4 არკანი მიმარიშნებს მაღაზე. და ესეც კიდე მეხუთე. ესე იგი, აქ ჩანს საჩუქრები, პატივისცემა, ყველაფერი ძალიან კარგი. ვითომ ფიქრობთ, რომ გულის მოგება უნდა თქვენი? კარგით, შევხედოთ, აბა ვნახოთ. რამდენად სურს ამ პიროვნებას თქვენი გულის მოგება, აბა როგორ ხედავს ტარო აი ამას? ისე შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს, აბა ვნახოთ. რამდენად სურს მისი გულის ნადები, მისი ინტერესი თქვენს მიმართ? აი ასე შევეკითხოთ, მისი ინტერესი თქვენს მიმართ. მისი ინტერესი თქვენს მიმართ, აბა ვნახოთ. მისი ინტერესი თქვენს მიმართ. ესეთ არის, აი აქ ამოვიდა ასეთი რაღაცა. თითქოს თქვენგან მოდის, აი ნახეთ 5-იანის გულები. ეს არის რაღაცა შინაგანი რაღაც ფარული მოუსვენრობა. ეს მოდის თქვენგან, რაღაც აი თითქოს გაუწონასწორებელი ხარ, თითქოს რაღაც არ ხართ საკუთარ თავში დარწმუნებული და ამას ხედავთ, ამას გრძნობს ეს პიროვნება. და ცოტა არ იყოს, შეიძლება საწყენიც იყოს მისთვის აი ესეთი თქვენი დამოკიდებულება და შეურაცხმყოფელიც. ვნახოთ აბა შემდეგ როგორ ხედავს. იცით, ამ დროს უნდა მოვიშველიო ხო სხვა განსხვავებული ტარო რაიდერი მინდა მოვიშველიო და ეხლავე მოვალ. აი ესე იგი, მოვიტანე ტარო რაიდერი და აბა ვნახოთ ერთი ტარო რაიდერი, რომელიც აი მართლა კლასიკური, მართლა ყველაფერზე რომ აქვს პასუხები.
ყველაფერზე. აბა ვნახოთ ამ პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ. ამ პიროვნების ინტერესი თქვენს მიმართ. რა უნდა თქვენგან, რა ჩანაფიქრი აქვს, როგორ ხედავს ამას ტარო. როგორ ხედავს ამას ტარო, ვნახოთ აბა ამ პიროვნებას რა ჩანაფიქრი აქვს თქვენთან მიმართებაში. სურვილი, თქვენი ფლობის, თქვენი თქვენთან ინტიმის სურვილი აქვს ძალიან დიდი. და ვნახოთ აბა რამდენად ამ სურვილის მიღწევის პერსპექტივა თქვენთან თუ აქვს, აბა ვნახოთ თქვენთან ამის მიღწევის პერსპექტივა აქვს, ამის პერსპექტივა თქვენ წარმოიდგინეთ. თქვენთვის რამდენად იქნება ეს მისაღები, აბა რამდენად მისაღებია ეს მისი ჩანაფიქრი, აბა ვნახოთ. იცით რა არის, თქვენ არ გეწყინოთ, ეს არის ნამდვილი მამაკაცური ბუნება. მამაკაცი, რომელსაც ქალი მოსწონს, ხო, რომელიც გვერდით მიყვება ქალბატონს. რა თქმა უნდა, ბუნებრივია, რომ ამ მამაკაცს სურვილი აქვს, ხო, ამ ქალის მიმართ. აბა სხვანაირად როგორ წარმოგიდგენია თქვენ ახლა პოლიტიკაზე ხომ არ საუბრობთ, ხო ესეა. თქვენი გასცირება ეს ყველაფერი უკავშირდება ინტიმთან, მიდის, ხო, ეს ყველაფერი. მოდით ვნახოთ ახლა რამდენად მისაღებია ეს თქვენთვის ამ ეტაპზე. ნუ თქვენ თითქოს მზად ხართ ამისთვის, რომ მიიღოთ. უკვე შემთხვევაში აქ ესე ჩანს. და ვნახოთ რას მოიტანს ეს ინტიმი თქვენთვის. ახლა ნახეთ რა ხდება. თქვენს თვალწინ მიიღებ არკანებს, მე მგონი ხედავთ, რომ არ ვალაგებთ, არ ვაწყობ ჩემი ინტერესების მიხედვით. აქ ჩანს უკვე ინტიმის მერე რაღაცა ხდება. შეიძლება ემოციების გაციება, სიყვარულის გაციება, გრძნობების გაციება, გრძნობები იყოფა შუაზე. და აი აქ უკვე ფრთხილად იყავით. ექნება ადგილი ორგულობას. ანუ ეს არის ტიპიური როგორი სიტუაცია, იცი, ადამიანი რომ თავისას მიაღწევს და შემდეგ რომ განაგრძობს რაღაცა ისე გზას. ამიტომ ესე იგი აქედან ესეთი დასკვნა გამომაქვს. თქვენ ფრთხილად უნდა იყოთ ამ პიროვნებასთან. შეცდომა არ დაუშვათ. ეს პიროვნება დიდი მონდომებით ცდილობს თქვენს მოხიბლას, რომ თქვენივე სურვილით წახვიდეთ ის ნაბიჯი გადადგათ, რაც სწორედ ამ პიროვნებას სურს. გესმით? თქვენივე ნაბიჯით მოხდება ეს ყველაფერი. და მე ვნახოთ აბა, ესე იგი აქ ჩანს მისი, აი ცოტა ესეთი გაციება, ორგულობას აქვს ადგილი. და თქვენი კოშმარში ყოფნა. Ну, ესე იგი, სასწაულზე ისე აეწყო ეს ინფორმაცია. თქვენი ცრემლები, თქვენი გულისყვეტა, თქვენი ემოციები ჩანს ამასთან დაკავშირებით, რომ თითქოს რაღაცა თითქოს კოშმარიდან რო გამოვა ადამიანი და ძალიან ნანობთ, იცით, ნახეთ, ძალიან ნანობთ მომხდარს. მაგრამ მინდა გითხრათ, აქ არის დამაიმედებელი ინფორმაცია წამარკანზე, რომ თქვენს მომავალში არის ყველაფერი კარგად დალაგებული, აი რო იტყვი, ან წარსულში რჩება ეს ტკივილი, დრო ყველაფრის მგურნალია და რო თქვენს ხელთ არის თქვენი მომავალი და ეს ყველაფერი მომავალი იქნება ძალიან მშვიდი და ძალიან კარგი. ასე რომ ეს მართლაც როგორც კოშმარული სიზმარი, ისე გაგახსენდებათ. ეს შეიძლება აღარც გაგახსენდეთ, იმდენად კარგი დალაგებული და მშვიდობიანი მომავალი გელოდებათ. მოდით ვნახოთ თქვენი მომავალი. მოკლედ ისე ძალიან და დავასრულოთ. თქვენი მომავალი. კიდევ მიყვებათ სინანული, მაგრამ ამ სინანულს თითქოს ანეიტრალებს თქვენი ფინანსური მდგომარეობა. უკაცრავად. თქვენი ფინანსური მდგომარეობა ახალისებს, ასე ვთქვათ, გახალისებთ თქვენ. და ნახოთ თქვენი მომავლის გეგმები, ნუ მშვენივრად კარგად მტკიცეთ გრძნობთ თავს, შეიძლება გამოსდეს თქვენ ცხოვრებაში კიდევ მამაკაცი, მაგრამ ნუ ამაზე სხვა დროს ვისაუბროთ, იმიტომ ეს არ არის პერსონალური გაშლა, ეს არის საჯარო გაშლა. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამიკავშირდით, დამიმესიჯეთ. ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ.
აპლიკაციებიც არის მითითებული იქ, რომელ აპლიკაციაში უხდება ჩვენი გასაუბრება. და მირეკეთ და მიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, ამ შეკითხვებით, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ეს არის ესე მუშაობს პერსონალურად გაშლის დროს ტარო. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.